2025 წელი ოქტუარ თაურსისთვის იყო მნიშვნელოვანი წინსვლის წელი. ბაზარზე დაფიქსირდა პრემიუმ კლასის უძრავი ქონების მიმართ მოთხოვნის მკვეთრი ზრდა. გაიზარდა ინვესტორთა აქტიურობა, ხოლო ბათუმის ეკონომიკურმა და ტურისტულმა განვითარებამ პროექტისთვის გაცილებით ფართო შესაძლებლობები შექმნა. ამ გარემოში ოქტუარ თაურსმა გაიმყარა ადგილი, როგორც ერთ-ერთ ყველაზე სტაბილურ და მაღალი ნდობის მქონე პროექტმა. ბინების 60% უკვე გაყიდულია, რაც ფაქტობრივად ასახავს იმ ნდობას, რომელსაც დღეს ინვესტორები ოქტოსადმი გამოხატავენ. სამშენებლო პროცესი უწყვეტად და აქტიურად მიმდინარეობს გეგმის მიხედვით. ბ ბლოკში დასრულებულია მე-14 სართულის ბეტონის სამუშაოები. ა ბლოკში დასრულებულია საძირკველი და დაწყებულია მონოლითური სტრუქტურის აქტიური განვითარება. ყოველი ეტაპი სრულდება საერთაშორისო სტანდარტების დაცვით. ინვესტორებისთვის 2025 წელი განსაკუთრებულად ძლიერი აღმოჩნდა. Cushman & Wakefield-ის ანალიზის მიხედვით ROI 15-დან 18%-მდეა, IRR 10-დან 12%-მდე, კაპიტალის ზრდა 58-დან 93%-მდე. ეს მაჩვენებლები ოქტუარ თაურს წარმოაჩენს როგორც სტაბილურ, პროგნოზირებად და გრძელვადიანად მომგებიან პროექტს. პროექტის მთავარი ღირებულება თანამედროვე ცხოვრების სტანდარტში მდგომარეობს. ოქტუარ თაურსი აერთიანებს საცხოვრებელ და კულტურულ ინფრასტრუქტურას, არტ-გალერეა, საბავშვო არტ სკოლა, ქოვორკინგ სივრცე, სპორტული ზონა, გარე აუზი და ორზონიანი ავტომატური საპარკინგე სისტემა. ოქტუარ თაურსი ქმნის გარემოს, რომელიც პასუხობს როგორც ინვესტორის, ისე მომავალი მობინადრის მოთხოვნებს, ხარისხით, ფუნქციონალით და სტაბილური ღირებულებით. ოქტოს მიზანი რჩება უცვლელი: სანდო, მაღალი სტანდარტისა და გრძელვადიანად მდგრადი პროექტების შექმნა.